BMG სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა 2017 წლის ძირითადი დემოგრაფიული მაჩვენებლები გამოაქვეყნა. დეტალები რამდენიმე წამში. საქართველოში 2017 წელს ქორწინების რაოდენობა 5.6%-ით შემცირდა, განქორწინების მაჩვენებელი კი 7.2%-ით გაიზარდა. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცკიტიშვილი ახალ თანამდებობაზე მუშაობას უკვე შეუდგა. ქალებს შორის 70 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში საქართველოს მედალი მარიამ ჭანტურიამ მოუტანა. დაძაბულ ბრძოლაში მან გერმანელ სანდრა დიდრიხს აჯობა და ბრინჯაოს დაეუფლა. თანაბარი ბრძოლა დამატებით დროში გადავიდა და ჭანტურიას გამარჯვება გერმანელი სპორტსმენისთვის მიცემულმა მეტმა გაფრთხილებამ გადაწყვიტა. ამავე წონაში მეორე ბრინჯაო იტალიელმა კაროლა პაისონიმ მოიპოვა, რაც შეეხება გამარჯვებულს ის ფრანგი სპორტსმენი მარი ევგაი გახდა, ვერცხლი კი კანადელ კელიტა ზუპანჩის ერგო. საამაყო ინფორმაციის შემდეგ მოტივაციით განვაგრძობთ ამბის თხრობას, ვნახოთ გადაცემის ანონსი და დღის მნიშვნელოვანი სიახლეებით გავხსნათ ორშაბათი. როგორ აღნიშნავს ევროპა სააღდგომო დღესასწაულს? კვირეული, რომელშიც თითქმის ყველა ევროპული ქვეყანა ერთვება ნარატივით ორშაბათს. გემოვნებიანი პროდუქცია ქალების გასახარებლად. ქართული ჩანთების მწარმოებელი კომპანია გეფერინის დამფუძნებელი ილია გეფერიძე სტუმრად ორშაბათის გადაცემაში. ასევე ეკატერინე მამამთავრიშვილი, ფოტოგრაფი და ჟურნალისტი ქალების ნარატივში. ეს ქალების ნარატივია კვანცალ აღიძესთან ერთად. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა 2017 წლის ძირითადი დემოგრაფიული მაჩვენებლები გამოაქვეყნა. 2017 წელს საქართველოში ცოცხლად დაბადებულთა რიცხოვნობამ 40293 ბავშვი შეადგინა. ქვეყანაში 27658 ბიჭი და 25635 გოგო დაიბადა. შესაბამისად, ყოველ 100 ცოცხლად დაბადებულ გოგოზე დაიბადა 107.9 ბიჭი. წინა წელთან შედარებით ცოცხლად დაბადებულთა რიცხოვნობა 5.8%-ით შემცირდა. 2017 წელს ყველაზე მეტი დაბადება დაფიქსირდა ქალაქ თბილისში 14906 ბავშვით, ხოლო ყველაზე მცირე რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონში 341 ბავშვით. დაბადებულთა საერთო რიცხოვნობაში 2017 წელს 2016 წელთან შედარებით 40.6%-დან 38.9%-მდე შემცირდა რიგით პირველი დაბადებულის წილი. მესამე და მომდევნო რიგითობის დაბადებულთა წილი 21.3%-დან 22.6%-მდე გაიზარდა, ხოლო მეორე შვილის წილი თითქმის უცვლელი დარჩა. წინა წელთან შედარებით 2017 წელს დაბადებულთა საერთო რიცხოვნობაში 25 წლამდე ასაკის დედების მიერ გაჩენილი ბავშვების წილი 35.6%-დან 22.7%-მდე შემცირდა. 25-დან 39 წლის ასაკობრივი ჯგუფის ქალების წილი 61.6%-დან 64.6%-მდე გაიზარდა, ხოლო 40 წლის და უფროსი ასაკის დედების წილი პრაქტიკულად უცვლელი დარჩა. 2017 წელს დედის საშუალო ასაკმა პირველი ბავშვის დაბადებისას 25.4 წელი შეადგინა. ეს პროცენტული მაჩვენებელია 25 წელი. სავარაუდოდ არის საშუალო ასაკი. საქართველოში 2017 წელს ქორწინების რაოდენობა 5.6%-ით შემცირდა, განქორწინების მაჩვენებელი კი 7.2%-ით გაიზარდა. ინფორმაციას საქსტატი ავრცელებს, ესეც აუცილებლად მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ყურადსაღების სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით 2017 წელს რეგისტრირებული ქორწინების რაოდენობამ წინა წელთან შედარებით 5.6%-ით იკლო და 23684 შეადგინა. პირველი ქორწინების საშუალო ასაკი ქალებისთვის 27.4%, ხოლო მამაკაცებისთვის 30.2%-ით საშუალო ასაკობრივი ზღვარი. რაც შეეხება განქორწინებას 2017 წელს რეგისტრირებულ განქორწინებულთა რაოდენობა 10222 გახლავთ და წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 7.2%-ით გაიზარდა. ქორწინების ყველაზე დიდი რაოდენობა 6984 თბილისში დაფიქსირდა, ყველაზე ნაკლები 1514 კი შიდა ქართლში. თბილისი განქორწინებების სტატისტიკითაც ლიდერი გახლავთ, ეს მაჩვენებელი 3700
631 შეადგენს, ყველაზე ნაკლები განქორწინება კი შიდა ქართლში 651 დაფიქსირდა მნიშვნელოვანი მონაცემების სტატისტიკისგან, რომელსაც აუცილებლად დაუბრუნდებით ცხადია განხილვით ქალების ნარატივში. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცკიტიშვილი ახალ თანამდებობაზე მუშაობას უკვე შეუდგა, როგორც უკვე აღნიშნეთ. მაია ცკიტიშვილი სამინისტროს თანამშრომლებს უწყების ყოფილმა ხელმძღვანელმა ზურაბ ალავიძემ წარუდგინა, ახალმა მინისტრმა სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. მაია ცკიტიშვილის განცხადებით, საკადრო ცვლილებებს უახლოეს პერიოდში არ გეგმავს და შესაბამის გადაწყვეტილებას თანამშრომლობის გაცნობის შემდეგ მიიღებს. მისივე თქმით, მიმდინარე მნიშვნელოვანი პროექტები, რომლებიც სივრცითი განვითარების სტრატეგიის ნაწილია, გაგრძელდება. რეჟისორ მარიამ ხაჭვანის პირველი სრულმეტრაჟიანი ნამუშევარი დედე ამჯერად პეკინის საერთაშორისო კინოფესტივალზე მოხვდა. ფილმი მთავარი კონკურსის სინეთინ ევერძია წარდგენილი. ფესტივალის ჟიურის წევრი არის ცნობილი რეჟისორი რუბენ ოსლუნდი, რომელმაც გასულ წელს ოქროს პალმის რტო მოიპოვა ფილმით კვადრატი. გვახსოვს ეს ფაქტი, ასევე ცნობილია მისი წინა ფილმი ფორს მაჟორი. ფესტივალი შეგახსენებთ 15-დან 22 აპრილის ჩათვლით გაიმართება. ბრენდმა უაიტმენს, რომელმაც მსოფლიო 3 სეზონში დაიპყრო, მედიის ცნობით კრიზისშია. მოდის სამყაროში ამბობენ, რომ ბრენდი საკუთარ თავს იმეორებს დემნა გვასალიას ხელმძღვანელობით. ბალენსიაგა 2017 წლის ორ ბრენდ შორის ერთ-ერთ საუკეთესო ბრენდად აღიარეს. გვახსოვს და არ გამოგვჩენია ეს მომენტი ცხადია, მაგრამ დიზაინერის საკუთარი მარკის უაიტმენსის საქმეები სულ უფრო ცუდად მიდის, წერს გამოცემა High Snowbity. რამდენიმე ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით, რომლებიც ტანსაცმლის დიზაინის ამერიკულ, ევროპულ და ასევე აზიურ მაღაზიებში მუშაობენ. გაყიდვების მხრივ უაიტმენსი მკვდარია, უკვე 2 სეზონია, რაც ამ მარკის ტანსაცმელს არავინ უყურებს. გაყიდვები მკვეთრად დაეცა, ამბობს High Snowbity-ის ერთ-ერთი რესპონდენტი. გამოცემის ცნობით, ადრე უაიტმენსის ნივთები მაღაზიებში ფასდაკლებების დაწყებამდე იყიდებოდა. მე მაინც ვთვლი, რომ წარმატებული ნაბიჯები ჯერ კიდევ წინ არის, აუცილებლად დაბრუნდება დემნა გვასალიას დიდება სხვადასხვა გამოცემაში და ჩვენც აუცილებლად აღნიშნავთ ამას ქალების ნარატივში. და მორგი საინტერესო თემა, როგორ აღნიშნავს ევროპა სააღდგომო დღესასწაულს, კვირეული, რომელშიც თითქმის ყველა ევროპული ქვეყანა ერთვება, ერთად თუ ცალ-ცალკე დაუვიწყარი შთაბეჭდილებების შექმნას ცდილობს და კლასიკური მუსიკითა თუ თეატრალური პრემიერებით დამთვალიერებლებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით ეპატიჟება. სააღდგომო სამზადისი კათოლიკურ სამყაროში და ქალაქები, რომლებიც ამ პერიოდში განსაკუთრებულად ცოცხლდება, დეტალებს მარიამ ადამია მოგვიყვება. მარიამ, მოგესალმებით. დილომშვიდობისა, ქრისტიანული სამყაროსაგან განსხვავებით, კათოლიკური სააღდგომო კვირეული ევროპაში უკვე დაიწყო. ამჯერად თარიღება 30 მარტიდან 2 აპრილის ჩათვლით შეირჩა, როგორც ყოველთვის ევროპა დღესასწაულს ფესტივალების სახით აღნიშნავს, სადაც ჩართულია როგორც მცირე ზომის ეკლესიები და ტაძრები, ასევე განსაკუთრებით აქტიურია ამ პერიოდში საოპერო თეატრები. Forbes-მა კი ყველაზე საინტერესო ფესტივალებს მოუყარა თავი ერთ ჩამონათვალში და გაგვაცნო ადგილები, სადაც მოგზაურობა ამ პერიოდში განსაკუთრებით მომგებიანი და საინტერესოა. მაგალითად, ჩამონათვალში პირველი ადგილი ავსტრიასა და ზალცბურგს დაეთმო, როგორც წესი, აქ სააღდგომო კვირეული თეატრალური პრემიერებით იწყება, ტრადიცია კი არც წელს დარღვეულა. ავსტრიელებმა თეატრალური პრემიერაც დაგეგმეს, თანაც არაერთი და დღის განმავლობაში კამერული მუსიკის წარმოდგენებიც უხვად ჩანიშნეს, სადაც მთავარ როლს შუბერტის რეპერტუარი ასრულებს. სწორედ ქრისტიანულ სამყაროში განვიხილავთ აღდგომის შესანიშნავ და ბრწყინვალე დღესასწაულს. მარიამ, რამდენად არის ამ პერიოდში ქალაქი დატვირთული ტურისტებით და განაპირობებს თუ არა საფესტივალო კვირეული უფრო მეტი დაინტერესებული პირის მოზიდვას? გვანცა სანახაობა იმდენად მომხიბვლელია, რომ წელიწადის ამ დროს ზალცბურგის მოსახლეობა დაახლოებით 14,000 ადამიანამდე იზრდება, მათ შორის განსაკუთრებით კი ჭარბობს ხელოვნებისა და კლასიკური მუსიკის მოყვარული ადამიანები. ასევე განსაკუთრებული არ იქნება ალბათ თუ გეტყვით, რომ მოცარტის სამშობლოში განსაკუთრებული ყურადღება სწორედ ამ კომპოზიტორს ეთმობა და არც სააღდგომო კვირეული ჩაივლიდა ცხადია მის გარეშე. ამიტომაც ერთი დღე სრულიად მოცარტსა და ბახს დაუთმეს ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ ეკლესიაში მირაბელში და ვფიქრობ, ნამდვილად დაუვიწყარი შთაბეჭდილება და მოგონება იქნება ნებისმიერი ადამიანისთვის გვანცა შერასიტყვი. აბსოლუტურად გეთანხმები მარიამ, ასევე განსაკუთრებულად ემზადებიან, როგორც ვიცი და რამდენიმე თვით ადრე იწყებენ მზადებას პარიზშიც, სადაც სააღდგომო ფესტივალები პირდაპირ კავშირშია კლასიკურ მუსიკასთან და დაუვიწყარ სანახაობებთან დამეთანხმებით. გვანცა მაინც გამოვყოფ, რომ ანტონიო ვივალდი და მისი წელიწადის დროებია პარიზის სააღდგომო კვირაულის მთავარი საუნდტრეკი. ძირითადი ღონისძიება მადლენის სახელობის ტაძარში ინაცვლებს, სადაც მარიამ მაგდალენის ამაღლების ქანდაკების ხილვა ორკესტრის მიერ შესრულებული მუსიკის ფონზე დაინტერესებულ პირებს 35 евро უჯდება. თქვენ ახლა კადრებში წხედავთ სწორედ ამ ტაძარს, ხოლო ფესტივალი ცხადია ამით არ სრულდება და ქალაქში დღესასწაულის აღსანიშნად ცალკე მოედანია გამოყოფილი. აქვე მინდა გითხრათ, რომ მსოფლიო დონის მუსიკოსები იყრიან აქ თავს ცნობილ დირიჟორებთან ერთად და კვირის განმავლობაში დაახლოებით 20-მდე კლასიკური მუსიკის კონცერტს გამართავენ, ზუსტად ისე, როგორც ფრანგებს ჩვავიათ ხოლმე. ან თუ კი გაგიმართლათ და ამ დროს პარიზში მოგზაურობთ სანახაობათა სიაში, აუცილებლად უნდა შეიყვანოთ ერთხელ მაინც ამ კონცერტზე დასწრება, რადგან გაანტვირთვა და დადებითი
ემოციების მობილიზება ვფიქრობ არავის აწყენს მარიამ. გეთანხმები და პარიზის საფესტივალო ჩამონათვალში ასევე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ გვანცა რომ სწორედ ამ დროს წელიწადში ერთხელ გვაქვს შანსი დავესწროთ მოცარტის ფიგაროს ქორწინების განსაკუთრებულ შესრულებას, რაც თავად ფრანგებისთვისაც უჩვეულო, განსაკუთრებული და უიშვიათესი მოვლენა არის და ბოლოს მინდა ყურადღება გავამახვილო გერმანიის ქალაქ მიუნხენზე, სადაც საღდგომო კონცერტი მიუნხენის რეზიდენციაში იმართება და აცოცხლებენ ისეთ კომპოზიტორებს, როგორებიც არის მაგალითად ჩაიკოვსკი, შუბერტი, ვივალდი, მოცარტი და კიდევ სხვა არაერთი დიდებული ადამიანი. წარმოდგენის შემდეგ კი დამსწრე აუდიტორია ბავარიულ სამზარეულოში ინაცვლებს და საღდგომო კულინარიული შედევრებით სრულდება დღესასწაული. დიდი მადლობა მარიამ, ძალიან საინტერესო ჩართვისთვის. ახლა ყური დაუგდე უკვე მომდევნო საინტერესო მიმართულება, შენთვისაც ძალიან საინტერესო იქნება. ქალის ჩანთების გამორჩეულობა მე-19 საუკუნიდან იწყება, ვიცით, მოდური ტენდენციები ვითარდება და ქალისთვის სტილის ამსახველი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება რამდენიმე წამში. საინტერესო სტუმართან ერთად უნდა გავიაროთ და გველოდეთ. ბენაზირ ბჰუტო პაკისტანის ისლამური რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი და პირველი შიიტი მუსლიმი ქალია, რომელმაც ეს თანამდებობა დაიკავა. იგი ყოფილი პრემიერ-მინისტრის ზულფიკარ ალი ბჰუტოს ქალიშვილი და ქვეყნის ამჟამინდელი პრეზიდენტის ასიფ ალი ზარდარის მეუღლე იყო. დაიბადა 1953 წელს კარაჩიში. ბენაზირის მამას ზულფიკარ ალი ბჰუტოს ევროპული განათლება ჰქონდა მიღებული და თავისი ქალიშვილი ისლამური წესების მიხედვით არ აღუზრდია. დედა ნუსრატ ბჰუტო ირანულ-ქურთული წარმოშობის შიიტი იყო. ბჰუტომ საშუალო განათლება პაკისტანში მიიღო. 1969-1973 წლებში სწავლობდა ჰარვარდის უნივერსიტეტის კოლეჯში და მიიღო ბაკალავრის დიპლომი სახელმწიფო მართვაში. 1973-1977 წლებში ბენაზირი სწავლობდა პოლიტოლოგიას, ფილოსოფიასა და ეკონომიკას ოქსფორდის უნივერსიტეტის ლედი მარგარეტ ჰოლის კოლეჯში. სწავლის დასრულების შემდეგ ისმენდა ერთწლიან კურსს საერთაშორისო სამართალსა და დიპლომატიაში. სწავლის პერიოდში გამოირჩეოდა ორატორული მონაცემებით. იგი აირჩიეს პრესტიჟული სადისკუსიო კლუბის ოქსფორდის კავშირის ჯერ კომიტეტის მუდმივ წევრად, ხოლო შემდეგ პრეზიდენტად. 1977 წელს ბენაზირ ბჰუტო დაბრუნდა პაკისტანში. ამ დროს მამამისი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი გახდათ, რომელმაც ბენაზირი თავის თანაშემწედ დანიშნა. სამხედრო გადატრიალების შემდეგ ბენაზირ ბჰუტო 7 ჯერ დააპატიმრეს და არაერთხელ იმყოფებოდა შინაპატიმრობაში. 1988-90 წლებში ბენაზირ ბჰუტომ პირველად დაიკავა პრემიერ-მინისტრის თანამდებობა. 1993 წლის არჩევნებში ბენაზირ ბჰუტომ მეორე ვადით გაიმარჯვა კორუფციასა და სიღარიბესთან ბრძოლის ლოზუნგით. 2007 წლის 27 დეკემბერს ქალაქ რავალპინდში მიტინგზე ბენაზირ ბჰუტო გახდა ტერორისტული აქტის მსხვერპლი. ბჰუტომ სასიკვდილო ჭრილობა მიიღო. არაბული პრესის თანახმად ბენაზირ ბჰუტოს მკვლელობა იყო ორმაგი, ერთი მხრივ დიდი პოლიტიკური მოღვაწის და მეორე მხრივ პაკისტანის დემოკრატიული განვითარების მკვლელობა. გოლდა მაბოვიჩი მეიერი პირველი ქალი პრემიერ-მინისტრია, რომელმაც ეს ტიტული მიიღო. დაიბადა კიევში, მოიშე იცხოვკისა და ბლუმა მაბოვიჩების ოჯახში. 1906 წელს ოჯახთან ერთად ემიგრაციაში უისკონსინში გადავიდა. დაამთავრა პედაგოგიური კოლეჯი და ასწავლიდა საშუალო სკოლებში. 1915 წელს შევიდა მემარცხენე სიონისტთა ორგანიზაცია პოალეიციონში. 1921 წელს გოლდა მეიერი პალესტინაში გადავიდა მეუღლესთან მორის მეიერთან ერთად. 1956 წელს დევიდ ბენ-გურიონის თხოვნით გვარი მაბოვიჩი მეიერით შეიცვალა. 1924 წელს მეიერი საცხოვრებლად თელ-ავივში გადავიდა. ამ პერიოდში მუშაობდა სხვადასხვა თანამდებობებზე, პროფკავშირებში და სამთავრობო ორგანიზაციებში. 1959 წელს შრომის, ხოლო 1956 წელს საგარეო საქმეთა მინისტრი გახდა. გოლდამ ისრაელის პრემიერ-მინისტრის პოსტი ლევი ეშკოლის გარდაცვალების შემდეგ დაიკავა. გოლდა გახლდათ იმ 37 ადამიანის შორის ერთ-ერთი, რომელმაც ხელი მოაწერა ისრაელის სახელმწიფოს დამოუკიდებლობის დეკლარაციას. მათ შორის 35 მამაკაცი და მხოლოდ 2 ქალი იყო. თავად გოლდა მეიერი და რახენ კოენ-კაგანი. გოლდას პრემიერობის დროს გერმანიაში 1972 წლის მიუნხენის ოლიმპიადაზე შავმა სექტემბერმა ტერაქტი მოაწყო. პრემიერმა გოლდა მეიერმა და თავდაცვის მინისტრმა მოშე დაიანმა სთხოვეს გერმანიის ხელისუფლებას, რომ საკუთარი ძალებით გამოიხსნიდნენ მძევლებს და ტერორისტებთან მოლაპარაკებას აწარმოებდნენ, რაზეც უარი მიიღეს. საბოლოოდ 1973 წელს ეს უთანხმოებები განკითხვის დღის ომის წარუმატებლობის მიზეზი გახდა. გოლდა მეიერმა ლიდერობა იცხაკ რაბინს გადასცა. 1975 წელს მეიერმა ავტობიოგრაფია დაწერა სახელით ჩემი ცხოვრება. 1982 წელს მასზე გადაიღეს მხატვრული ფილმი „ქალი, რომელსაც გოლდა ერქვა“.
მიზანი ისეთი პროდუქციის შექმნა, რომელიც არ იწარმოებოდა საქართველოში წარმატებულ ბიზნესად იქცა. მრავალფეროვანი არჩევანი მომხმარებლის სასიხარულოდ და დაინტერესებული ბაიერები საზღვრებს გარეთ. გეფერინის შექმნის ისტორიაზე, არსებულ პროექტებზე და სამომავლო გეგმებზე ქართული ჩანთების მწარმოებელი კომპანია გეფერინის დამფუძნებელი ილია გეფერიძე ისაუბრებს. ილია, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის და რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას გიხდით გადაცემაში მოწვევისთვის. ძალიან კარგი გარემო არის და კომფორტულად გრძნობ თავს. გარემო კიდევ უფრო კარგი გახდება, როდესაც პალედეტეს ჩაის დავაგემოვნებთ, იმიტომ რომ საუბარი როგორც წესი ჩაისთან ერთად უკეთესია, შეგვიძლია დავიწყოთ საუბრის წინ. სწორედ არაჩვეულებრივი ჩაით, რომლის სახეობები სხვა შორის ძალიან ბევრია, 200 სახეობის ჩაის აწარმოებს პალედეტეს ჩაი და ძალიან დიდი ისტორიაც აქვს პრინციპში, ამაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბროთ. ახლა განსაკუთრებით კარგ განწყობაზე ვარ მე პირადად და უნდა მოვისმინო არაჩვეულებრივი ბრენდის დაარსების ისტორია. საიდან იწყება, როგორც ვიცი, უკვე 4 წელია დაახლოებით ბრენდი არსებობს და სულ წინ გადადგმული ნაბიჯები მახსენდება მე. როგორ დაიწყო ბრენდის ისტორია და რატომ გადაწყვიტეთ სწორედ ჩანთების ხაზი ილია? ეს გეფერინი 2014 წლის აგვისტოს თვეში დაარსდა, დავაარსეთ მე და ჩემო მეუღლემ სოფიკო ხოსტაშვილმა. მიზანი ჰქონდა, რომ შევექმნა ისეთი ქართული პროდუქტი, რომელიც არ იწარმოებოდა საქართველოში. და ასე გვინდა ჩვენი საკუთარი ბიზნესი ჰქონდა, ძალიან გვიტაცებდა წარმოება და გავაკეთეთ ბაზრის მოკვლევა, დავიწყეთ სხვა პროდუქტების მოკვლევა და აღმოჩნდა, რომ ხალის ჩანთები არ იწარმოებოდა საქართველოში. მოვკიდეთ ამ რთულ საქმეს ხელი, დაახლოებით 8 თვე მოუნდით ერთი კარგი ჩანთის გამოშვებას, იმდენად გართულდა პროცესი წარმოების, მაგრამ მაინც შევძელით ამის აკეთება და დღეს უკვე გეფერინი წარმოდგენილი არის 8 ქვეყანაში და ასევე საქართველოში წარმოდგენილი გვაქვს 4 გაყიდვის წერტილით. ანუ ექსპორტზე გასვლაც ძალიან მალევე დაიწყეთ. რამ განაპირობა ეს ბაიერების დაინტერესებამ, სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობის მიღებამ, როგორ გახდა პოპულარული გეფერინი ძალიან მოკლე ხანში? ჩვენ გავედით ზუსტად იმაზე, რაც მომხმარებლებს სურდა. დღესდღეობით ძალიან ბევრი ბრენდი ერთმანეთისგან აკოპირებს პროდუქციას და ჩვენ შევქმნით სრულად განსხვავებული პროდუქცია, რომელიც ძალიან მოეწონა არა მარტო ქართულ მომხმარებლებს, ასევე სხვადასხვა ქვეყნებში. როდესაც ჩამოდიოდა სხვადასხვა ქვეყნებიდან მომხმარებლები და ნახულობდნენ ჩვენ პროდუქციას, ისეთივე ახტაცებით მოსწონდათ მას, როგორც ქართველებს და შესაბამისად შემდეგ შედგა საუბარი ჩვენ შორის და განხორციელდა ექსპორტი. ილია, ერთ-ერთ ინტერვიუში სულ ცოტა ხნის წინ თქვით, ახალი პროექტის დასაწყებად უცხოელ ინვესტორს ეძებთ. კონკრეტულად რას გულისხმობთ და რა სიახლეს გეგმავთ გეფერინში? ამ 4 წლის განმავლობაში, როგორც აღმოჩნდა, გეფერინმა ძალიან დიდი ნდობა დაიმსახურა მომხმარებლებში და ისინი ჩვენ გთხოვენ დამატებითი პროდუქტების წარმოებას. დამატებითი პროდუქტების საწარმოებლად საჭირო არის გაფართოება და საჭირო არის ინვესტიციის განხორციელება. ეს სავსებით ჯანსაღი პროცესია ნებისმიერი განვითარებადი ბრენდისთვის. ცხადია. ინვესტორების მოძიების პროცესი როგორ მიმდინარეობს და არის თუ არა გამოხმაურება ამ კუთხით? რა თქმა უნდა, არის უამრავი შეხვედრა გვაქვს, დაახლოებით 50-მდე შეხვედრა გამართეთ და ველოდებით უახლეს მომავალში პასუხს. როგორ ხდება კრეატივის შემუშავება? ხო, თქვენი მეუღლე აღნიშნეთ, სწორედ ერთად შექმნით ბრენდი, ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნო. 2009 წელია დატანებული სხვა შორის თქვენს ლოგოზე. მაინტერესებს ეს რას გულისხმობს კიდე? ეს ჩვენი ქორწინების თარიღი. და ეს არის ერთობლივი ბრენდის შექმნის ინსპირაცია. ინსპირაცია, დიახ, ჩვენ თავიდანვე გვინდოდა, რომ ერთად შეგვექმნა რაღაც ბიზნესი და ზუსტად ამიტომაც დავიტანეთ ჩვენ 2009 ლოგოზე. კრეატიული მიმართულებები როგორ იბადება, აი როგორ იქნება მოდელები თქვენთან? ჩვენ ყავს დიზაინერთა ჯგუფი, რომელთაც მივეცი ჩვენ მიმართულებად როგორ უნდა იმუშაონ მათ. ჩვენ მიმართულება არის, რომ გააკეთონ განსხვავებული პროდუქცია, რომელიც არ უნდა იყოს არც ერთი ბრენდისგან დაკოპირებული. არ გავს არც ერთ ბრენდს. ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ განსხვავებული პროდუქცია და უამრავი მომხმარებელი არის შეყვარებული თქვენს ბრენდზე უკვე. ამიტომ მახსენე სწორედ მცირე ხანი როგორ მოახერხეთ თავის პოპულარიზაცია. ჩვენმა ბრენდმა შეიმუშავა კონცეფცია, ანუ ჩვენ ვქნით განსხვავებული დიზაინის პროდუქციას ხელმისაწვდომ ფასად. და ასევე ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი ხარისხი, გეფერინმა პირველმა შემოიტანა ხარისხის გარანტია საქართველოში, გაყიდულ პროდუქციაზე გვაქვს გარანტია, ტყავის შემცველებზე გვაქვს 6 თვიანი გარანტია, ტყავებზე გვაქვს 1 წლიანი გარანტია. არ არსებობს საწარმო, რაღაცა მცირე შეცდომა რო არ დაფიქსირდეს და ამით მომხმარებელი არ ზიანდება, ანუ თუ რაიმე შეცდომა დაფიქსირდება, მოდის ჩვენთან მომხმარებელი, პირველში თუ შეკვეთებას
რას ექვემდებარება უკეთებთ მას, თუ არა და უცვლით. ასევე თანხასაც უბრუნებთ. კრეატივის შთაგონება მაინტერესებს, მაინც როდის იბადება შთაგონება, როდესაც ფიქრობთ შეახლებზე. აი მაგალითად მე ჩაის არაჩვეულებრივი ჩაის დაგემოვნების დროს ინსპირაცია დამებადა, რომ უფრო კარგად თავისუფალ გარემოში გესაუბროთ ჩვენთვის საყვარელ ბრენდზე. პალეტეტა დამეხმარა ამაში კარგად. თქვენ როდის გებადებათ აი ეს კრეატივი? სწორედ როგორი ვითარებაში უნდა იყოთ, რომ თქვენ და თქვენმა მეუღლემ შეიმუშაოთ ახალი სტრატეგიული სვლა ბრენდში? ამაზე დიზაინერები მუშაობენ და მე ცოტა გამიჭირდება ამაზე საუბარი. თქვენ ჩართულობის გარეშე გამორიცხულია ეს. ჩვენ ჩართული ვართ რა თქმა უნდა ამ პროცესში, მაგრამ თავარ სამუშაოს მაინც დიზაინერთა ჯგუფი აკეთებს, რომელსაც უბრალოდ ჩვენ მიმართულება მივეცით, რომ ჩვენი პროდუქცია აუცილებლად უნდა იყოს განსხვავებული და მას ესენი კარგად ართმევენ თავს. მინდა გითხრათ, რომ არა მარტო საქართველოში, არამედ საზოგადოებრივად ძალიან დიდ მოწონებას იმსახურებს და ყველა ეთქმათ აღნიშნავს, რომ ეს პროდუქცია არის განსხვავებული და არ გავს რომელიმე სხვა ბრენდს და ეს ძალიან სასიამოვნოა. საფოსო პოლიტიკა როგორი ელია? საფოსო პოლიტიკა ჩვენი პროდუქცია გათვლილია იმ მომხმარებლებზე, რომელთაც აქვს საშუალო შემოსავალი და საშუალოზე ოდნავ მაღალი შემოსავალი. და ეს პოლიტიკა ტარდება ჩვენ საექსპორტო ქვეყნებშიც. მამაკაცების ჩანთებზე რა ხდება? ვიცი რომ ეს მიმართულება მუშავდება და უკვე არის ჩაშვებული ბრენდში. თავიდან დავიწყეთ ქალის ჩანთების წარმოება და შემდეგ მოთხოვნიდან გამომდინარე დავამატეთ მამაკაცის ჩანთების და მინდა გითხრათ, რომ მამაკაცის ჩანთებს არის ძალიან დიდი მოთხოვნა და ჩვენს ერთ-ერთ მნიშვნელოვან გეგმაში შედის ის, რომ მამაკაცის ხაზი განვავითაროთ. და კიდევ რა ხაზის განვითარებას აპირებთ სამომავლოდ? სამომავლოდ, როგორც აღნიშნეთ, საფულებს ვაწარმოებთ ჩვენ და საფულების ხაზის განვითარებას გეგმავთ და ასევე ვაპირებთ ფეხსაცმელების წარმოების დაწყებას და ასევე ვაპირებთ დასაცმელების წარმოების დაწყებას. ძალიან დიდი სამომავლო გეგმებია. დიახ. და ძალიან გვახარებს. რეგიონებზე გათვლას თუ გააგრძელებთ, სწორედ ვიცი რომ ბათუმში არის კეფერინის ფილიალი. ამ ეტაპზე რეგიონში მაღაზიის ახსნას არ გეგმავთ, მაგრამ გეგმავთ თბილისში დავამატოთ ერთი მაღაზია, ზოგადად ჩვენ როდესაც დავიწყეთ წარმოება, მთლიანად ექსპორტზე გქონდა გათვლილი, მაგრამ გასულმა პერიოდმა გვაჩვენა, რომ ქართული ბაზარი არის საკმაოდ მზარდი და ჩვენ 2018 წელს დაეგმილი გვაქვს, რომ გავხსნათ მინიმუმ ერთი მაღაზია ერთ-ერთ სავაჭრო ცენტრში. ილია პალეტეტეს ჩაის იმდენად კარგი არომატი აქვს, რომ მე საუბრის დასასრულსაც აუცილებლად უნდა გთხოვოთ, რომ მოსვათ ჩაი. ჩაის მოყვარული ხართ თუ არა? დიახ, ვარ ჩაის. კი ბატონო, ტიბეტური ჩაის ვსვავთ ახლა, განსაკუთრებული განწყობით გავაგზავნებთ ორშაბათ დღეს, სადაც ორშაბათი ვიცით, რომ ძალიან რთული დღეა სამუშაო კვირის წინ. ამ კვირაში ყველაფერი წარმატებულად იქნება, აუცილებლად მოვიძიებთ ინფორმაციას გადადგმული ნაბიჯების შესახებ, ბრენდის სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით, მოზიდულ ინვესტორებთან დაკავშირებით, რომელზეც ახლა საუბრობდით და კიდევ სხვა ქვეყნების საექსპორტო ქვეყნების დამატებასთან დაკავშირებით. მიდის თუ არა მოლაპარაკებები კიდევ სხვა საექსპორტო ქვეყნებთან? ერთ კარგი ინფორმაციას მოგაწოდებთ. გეფერინი იღებს მონაწილეობას გამოფენებში, საერთაშორისო გამოფენები მნიშვნელოვანი არის ბრენდის განვითარებისთვის. ჩვენ მივიღეთ მონაწილეობას სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის ამერიკაში, რუსეთში, ყაზახეთში, უკრაინაში, აზერბაიჯანში. ეხლა ერთი თვის წინ ვიყავით ჰონკონგში გამოფენაზე მეწარმეობის განვითარების ხელშეწყობით და მინდა გითხრათ, რომ ჩამოვედით კონკრეტული შედეგით 2018 წლის ივნისში გეფერინის კონსულის ტიპის მაღაზია გაიხსნება ჰონკონგში ერთ-ერთ ყველაზე კარგ სავაჭრო ცენტრში. მე ვფიქრობ ეს არა მარტო ჩვენი ბრენდის წარმატება არის, არამედ ზოგადად საქართველოს წარმატება არის. კი, ასევე ჩვენ აქამდე თუ ჩვენი მიზანი იყო, რომ მხოლოდ გვენახებინა გეფერინი, რასაც წარმოებდა სხვა ქვეყნებისთვის. ეხლა ჩვენი მიზანი არის 2018-დან, რომ თითოეულ ქვეყანაში გავხსნათ ჩვენი ბრენდირებული მაღაზია. ჩვენ უკვე განვახორციელებთ ერთი პროექტი, ხარკოვში გავხსნით ჩვენი მაღაზია, როგორც აღნიშნე 2018 წლის ივნისის თვეში ვხსნით მაღაზიას ჰონკონგში, ასევე იგეგმება ყაზახეთში 2 მაღაზიის გახსნა, აზერბაიჯანში ბაქოში მაღაზიის გახსნა და რაც ყველაზე საინტერესოა, შვეიცარიაში, ქალაქ ლუგანოში ვხსნით ჩვენს მაღაზიას. ბევრი გეფერინი მსოფლიოს, ასე შეიძლება თავმად ითქვას. უამრავი მომხმარებელი, რომელიც შეყვარებულია თქვენს განსხვავებულ ბრენდზე, ნამდვილად განსხვავებული მოდელები, არა მხოლოდ ქალები, ახლა უკვე მამაკაცებიც არიან შეყვარებული თქვენი საინტერესო ჩანთების მრავალფეროვნებაზე შეიძლება თავმად ითქვას და ჩვენ დავალოდებით. მომდევნო განვითარებას ცხადია ბრენდის, ძალიან სწრაფი ტემპით ვითარდება, თავმად შეგვიძლია ესეც ვთქვათ და კიდევ მრავალი ქვეყანაც დაემატება, როგორც ვატყობ და პოპულარიზაცია ქვეყნის გაიზრდება. ვიყიდოთ ქართული პროდუქცია. რა თქმა უნდა და მე ძალიან მომწონს ის ფაქტი, რომ საქართველოში ბევრი ცდილობს აწარმოოს თავისი პროდუქცია, თავისი ბრენდის ქვეშ. ეხლა ჩინეთში, როდესაც ვიყავით, ზოგადად ისეთი ტენდენცია
ტენდენცია არის, რომ ისინი ცდილობენ დააკოპირონ სხვადასხვა ცნობილი ბრენდისგან. საქართველოში ეს ტენდენცია არ არის და ეს ძალიან კარგია. ჩვენ ვცდილობთ რაღაც ჩვენი გავაკეთოთ, ჩვენი ბრენდის ქვეშ შევქმნათ და ეს ძალიან მოსაწონია და ეს ჩვენ ქვეყანას კარგს თუ მოუტანს, თორე სხვა არაფერს. ცხადია, კარგს მოუტანს მეტი პოპულარიზაცია ქვეყანას, მეტი დაინტერესებული პირი საქართველოს ბაზრით და ჩვენი პროდუქციით. ცხადია. უღრმესი მადლობა თქვენ ამ გადადგმული ნაბიჯებისთვის. წარმატებას გისურვებთ. ქართული ჩანთების მწარმოებელი კომპანია გეფერინის დამფუძნებელი ილია გეფერიძე სტუმრობდა გადაცემას და ძალიან საინტერესო აქცენტებიც დასვა, რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავთ უკვე სამომავლოდ. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგავდით. განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით 2018 წლის 25 მაისს ორსულობის ხელოვნურად შეწყვეტის შესახებ კანონის ლიბერალიზაციის მიზნით ირლანდიაში რეფერენდუმი ჩატარდება. ეს არის პირველი ასეთი მცდელობა ბოლო 35 წლის განმავლობაში. აღსანიშნავია, რომ ირლანდიას აქვს ერთ-ერთი ყველაზე მკაცრი კანონმდებლობა აბორტის გამოყენებასთან დაკავშირებით ევროპაში. რეფერენდუმზე მოქალაქეებს მოუწევთ გადაწყვიტონ შეინარჩუნონ მერვე შესწორება ირლანდიის კონსტიტუციაში, რომელიც გრძელავს აბორტს ან მხარი დაუჭირონ მის გაუქმებას. 2018 წლის იანვარში ირლანდიის პრემიერ-მინისტრმა ლეო ვარადკარმა აღნიშნული ინიციატივით პარლამენტს მიმართა კიდეც ვარადკარი, რომელიც ირლანდიის LGBT თემის წარმომადგენელი პირველი პრემიერია, მიიჩნევს, რომ არსებული კანონი აბორტის შესახებ ადამიანის უფლებებთან წინააღმდეგობაში მოდის. 11 მარტს გავრცელდა ინფორმაცია, რომ 10,000 დემონსტრანტი მონაწილეობდა დუბლინში აბორტის საწინააღმდეგო აქციაში. არ გამოგვჩენია ჩვენ ეს თემა არც ქალების ნარატივით. საფრანგეთის პირველი ლედის ბრიჯიტ მაკრონის კანცელერიამ პრეზიდენტის მეუღლის რეპუტაციისთვის ზიანის მიყენებასთან დაკავშირებით სამართალდამცავ ორგანოებს საჩივრით მიმართა. ამის შესახებ ინფორმაციას რადიოსადგური RTL ავრცელებს. მისი ინფორმაციით ბოლოს 10 დღის განმავლობაში საფრანგეთის ძვირფას რესტორნებსა და სასტუმროებში მისი სახელით სხვადასხვა სახის თხოვნით წერილები იგზავნება. ამგვარად მაროკოს ერთ-ერთ ხუთვარსკვლავიან სასტუმროში მიიღეს დავალება, რომ პირველი ლედის დიშვილი აეროპორტიდან წამოეყვანათ. ამას გარდა პარიზის პრესტიჟულ რესტორნებს მოსთხოვეს საუკეთესო მაგიდის დაჯავშნაც. ავსტრალიის საავტომობილო ასოციაციას კი ქვეყანაში ფორმულა 1-ის მიმდინარე ეტაპზე 2 ბილეთი. რადიოს ცნობით პრეზიდენტის მეუღლის ახლო წრე მიიჩნევს, რომ ეს ფაქტები მის რეპუტაციას ზიანს აყენებს. პრინცი ჰარისა და მეგან მარკლის ქორწილზე დაახლოებით 600 სტუმარი იქნება. ჰარპერ ბაზარის ცნობით მოსაწვევები უკვე გაგზავნილია. პრინცის მხარეს ქორწილს დაესწრებიან ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტი ბარაკ ობამა, რომელთანაც ჰარი მეგობრობს, ეს უნდა აღინიშნოს. ობამას მეუღლე მიშელი, კანადის პრემიერ-მინისტრი ჯასტინ ტრიუდო, შვედეთის პრინცესა ვიქტორია და ესპანეთის სამეფო ოჯახი. იანვარში ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ობამა შესაძლოა ქორწილზე არ დაპატიჟონ, რადგან ინგლისის სამეფო ოჯახს ეშინია, რომ ამით შეურაცხყოფას მიაყენებენ ამერიკის შეერთებული შტატების ამჟამინდელ პრეზიდენტს დონალდ ტრამპს. პრინცი ჰარისა და მეგან მარკლის ქორწილი 19 მაისს გაიმართება. ელის მთელი მსოფლიო ამ ქორწილს არაერთ ქსის ჰქონია საინტერესო ინფორმაცია ქალების ნარატივშიც. ცნობილმა ლუდის მწარმოებელმა კომპანია ჰაინეკენმა გამოაქვეყნა ახალი დაბალკალორიული ლუდის ჰაინეკენ ლაითის რეკლამა სლოგანით Sometimes lighter is better. სლოგანი შეიძლება ითარგმნოს როგორც ხანდახან ღია უფრო უკეთესია, ან ხანდახან უფრო მსუბუქი უკეთესია. ვიდეოში ბარმენი ლუდის ბოთლს გოგოს აწვდის, მაგრამ სანამ ის მის ხელში აღმოჩნდება, ბოთლი რამდენიმე აფრიკელს აცდება. სოციალურ ქსელებში რეკლამამ აღშფოთება გამოიწვია, კერძოდ რეპერმა Chance the Rapper მას საშინლად რასისტული უწოდა. ზოგიერთი კომპანია განზრახ აქვეყნებს რასისტულ რეკლამებს, რათა შეაგროვოს მეტი ნახვები. არც რასიზმი და არც მისი იმიტაცია ამაში ხელს არ შეუწყობს, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ სლოგანი Sometimes lighter is better ჰაინეკენის რეკლამაში არის საშინლად რასისტული, დაწერა რეპერმა თავის Twitter-ის გვერდზე. კრიტიკის საპასუხოდ ჰაინეკენმა რეკლამა ეთერიდან ამოიღო. კომპანიაში განაცხადეს, რომ აჩქარად შეცდომა დაუშვეს და მხედველობაში ჰქონდათ, რომ მათი ლუდი ისეთივე მაღალკალორიული არაა, როგორც სხვა ლუდის სახეობები. და ოპტიმისტებს გულსიზღ ძარღვთა დაავადებების ნაკლები რისკი აქვთ თურმე. ასეთი ამერიკელი მეცნიერების კვლევის დასკვნა, რომელიც ჟურნალ BMJ Open-ში ქვეყნდება, სამეცნიერო კვლევისთვის ლათინოამერიკული წარმოშობის 4900 ადამიანის მონაცემები გამოიყენეს. მეცნიერების აზრით, ეს ჯგუფი უფრო მოწყვლადია, რადგან ყველამ არ იცის ინგლისური, ესპანურენოვანი ექიმის მოძებნა კი არც ისე მარტივი აღმოჩნდა. სხეულის მასის წნევის და გლუკოზის მასის მიხედვით ისინი რამდენიმე ჯგუფად დაყვეს. მოხალისეების ოპტიმიზმის დონე სპეციალური ტესტით შეფასდა. საინტერესოა, როგორ ფასდება ეს. გაირკვა, რომ ოპტიმისტები ნაკლებად ჩივიან გულის დაავადებებზე, მათ ვინც უფრო ხშირად არიან კარგ განწყობაზე, უფრო ჯანმრთელი გული აქვთ. კარგია, თუ ვიქნებით ყოველთვის კარგ განწყობაზე და გვექნება ჯანსაღი ორგანიზმი ცხადია.
ყოველთვის ვიცოდი რომ ამ ამბავზე ადრე თუ გვიან რამეს დავწერდი, მაგრამ მინდოდა გამარჯვების ისტორია დამეწერა და ამიტომ ველოდი გამარჯვებას. მერე მივხვდი რომ მიუხედავად ყველაფრისა მე უკვე გავიმარჯვე, რადგან ყოველი დღე, რომელიც ჯერ კიდევ თენდება, რომელშიც არ არის ფიზიკური ტკივილი და ყოველი დღე, რომელშიც არ არის ბევრი სენტიმენტალური რამ, უკვე გამარჯვებაა, წერდა მარი ბურდული სოციალურ ქსელში სულ რამდენიმე თვის წინ. რითაც ცდილობდა მოტივაცია მიეცა მრავალი ადამიანისთვის. მოდით ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი, რომელიც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ადამიანური რესურსების მართვის სამსახურის უფროსის მარი ბურდულის ისტორიას გვიყვება. რატომ ვწერ? იმიტომ რომ სხვა ადამიანებს, რომელიც ჩემ გზას გადიან, შეიძლება რამეში დავეხმარო. იმიტომ რომ ჩემ თავს დავეხმარო, რადგან როცა ვწერ თითქოს მშობიარობ სათქმელს. თავისუფლდები და მერე ჭიპლარ გადაჭრილზე უფრო იოლია გვერდიდან შეხედო, ცოტა დაშორდე და ახალი რეფლექსიები გაიჩინო. იმიტომ რომ ადამიანებს მინდა რაღაც ვუთხრა, რაც ვერაფრით ვერ უთხარი სხვა გზით. ჩემი დიაგნოზია თვალის ავთვისებიანი მელანომა, მეტასტაზირებული ღვიძლში და ძვალში. მეოთხე სტადია. უკვე დიდი ხანია ეს დასახელება არ მაშინებს და მე მოგიყვებით, როგორ მოვიშინაურე ჩემი თანატოსი. რეალურად მაშინ, როდესაც მას უკვე ამის უნარი აღარ უნდა ჰქონოდა, შეეძლო რომ შეემჩნია ყველა სხვა დანარჩენი ადამიანი და მისი ეს წერილი სხვა დანარჩენი ადამიანების შემჩნევა რეალურად იმრავლო მიზეზის გამო რომ მან ამით სხვებს მისცა სიცოცხლის სტიმული, სხვები გაითვალისწინა და სხვებისთვის ეს წერილი შეიძლება მიუხედავად თავისი ძალიან ტრაგიკული ფორმისა, ოპტიმისტურ მანიფესტადაც იქცეს. ოპერაციიდან ერთ კვირაში სამსახურში გავედით ვალაკრულ ახოული მუქი სათვალე ჩამოვიფხატე სახეზე. იქამდე სათვალეს ვერ ვიტანდი და ერთიც არ მქონია. ჩოლკა შევიჭერი და ეგეც ჩამოვიფხატე მარცხნივ, მაგრამ ყოველთვის გადაწეული თმა მეყვარდა და ჩოლკას დიდად ვერ ვეგუები. ამიტომ მაინც ვიწევ. სინამდვილეში იმ ხალხს უფრო ვუფრთხილდები ჩემი ახალი იმიჯით, რომელიც მე მიყურებს, ვიდრე საკუთარ თავს მალავ. თითქმის თავის სიცოცხლის ბოლო დღეებამდე ის სრულად კონცენტრირებულად ახერხებდა მუშაობას, ჩვენთვის ხო გამაოგნებელი, ჩვენ შარშან გავიარეთ ძალიან სერიოზული პროცედურა, რომელსაც ქვია ავტორიზაციის საცდელ რეჟიმში გავლა და აღმოვაჩინეთ, რომ სწორედ მარის განყოფილებაში, რომელიც იყო ადამიანური რესურსების განყოფილება, თითქმის ყველაზე კარგად იყო მოწესრიგებული და აწყობილი საქმე. რაღაცნაირად ეს სიკვდილი თითქოს მოიშინაურა. ერთი ჩვეულებრივი ჩემი თანატოსი დაარქვა, როგორც არის ხოლმე ჩვეულებრივად აი ჩვენი ცხოვრების რიგში, რომ ჩემი შვილები, ჩემი ოჯახი, ჩემი სამსახური, ჩემი მეგობრები და მართლა ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ აი ამ სიკვდილის გვერდით ეცხოვრა ისე, რომ სხვებისთვის ეს მაქსიმალურად ესეთი უმტკივნეულო ყოფილიყო. დაახლოებით 2 წლის შემდეგ თითქმის დამავიწყდა ჩემი დაავადება. თითქმის გადავწყვიტე, რომ აღარაფერი მემუქრება, მაგრამ 2016 წლის დასაწყისში მორიგ უწყინარ გამოკვლევაზე წავედი. აღმოჩნდა, რომ ჩემი მელანომა გაცოცხლდა, ოღონდ ამჯერად ძალიან ფატალურად და ნამდვილი განაჩენივით გამომეცხადა. და ჩემი მოსვლის დღიდან მაოცებდა, ყოველდღურად მაოცებდა, იმიტომ რომ მარის რაც ყველაზე ძალიან აღმართოვანებდა იყო მისი გონებრივი შესაძლებლობების უსაზღროობა, ანუ ძალიან ჭკვიანი იყო. განცდა, რომელიც მას ჰქონდა ეს შინაგანად, არ დაანახო სხვას, არ დაანახო შენი ტკივილი და პირიქით მოუწოდო ადამიანებს ის, რომ როგორ უნდა გამაგრდნენ, როგორ უნდა იყო ესეთი მოტივირებული, სიცოცხლით სავსე და ებრძოლო ყველანაირ გაჭირვებას, ყველანაირ ავადმყოფობას და არასდროს არ უნდა დანებდნენ. გამარჯობა, მე ვარ მარი და შენ ვერ შეცვლი ჩემი შვილების ბიოგრაფიას. მას შემდეგ ჩემი მხეცი თითქოს მოტყდა, ან მე თვალი ისე შევაჩუე, დიდად აღარ მემახინჯება და ხანდახან საერთოდ ვეღარც კი ვამჩნევ ჩემს გვერდით. ასე მოვიშინაურე სიკვდილი. თურმე შესაძლებელია ბევრი იფიქრო სიკვდილზე და ამავდროულად სრულიად შეძლო სრულყოფილი სიცოცხლე. შავი იუმორით იყო დაჯილდოვებული და ამ დაავადებასაც ესე იუმორით მოიხსენიებდა ხოლმე, რა ვიცი, რამდენჯერ განგვიხილავს, თუნდაც
დაკრძალვის ადგილიდან დაწყებული, ანუ როგორი უნდა ყოფილიყო ეს ყველაფერი. ამ ყველაფერზე ჩვეულებრივად საუბრობდით და სწორედ ეს არის ალბათ სიკვდილის მოშინაურება. არ არსებობს სხვა ამბავი, სადაც ასეთი საოცარი ბავშვები არიან, სადაც ასე უყვართ, სადაც ასე მეგობრობენ და სადაც სჯერათ, რომ ადამიანია სამყაროს მთავარი შემოქმედება და ამიტომ მას ყველაფერი შეუძლია. ხო და რა გასაკვირია, რომ მეც შევძლო და გადარჩენილების რიგებს შევემატო. ან დასასრული რა პრობლემაა, როცა სიკვდილი უკვე მოშინაურებული ცხოველია და აღარ გაშინებს. დიდი მადლობა ანუკა ჯოხაძეს იმ გაწეული სამუშაოსთვის, რომელიც ამ სიუჟეტისთვის გაწია, ნამდვილად მამოტივირებელი სიუჟეტი ბევრი ადამიანისთვის. ბრუნდებით ქალების ნარატივის არეალში და ჟურნალისტიკა, ფოტოგრაფია და ამბის თხრობა საინტერესო პროფესიულ გზაზე დღევანდელ გადაცემაში. გავიცნოთ ეკატერინე მამამთავრიშვილი ნარატივით, ძალიან საინტერესო ნარატივით დარწმუნებული ვარ, ჯერ აუცილებლად ჩაი უნდა მოვსვათ ეკა, მე ვფიქრობ. იმისთვის რომ აუცილებლად კარგად კი ბატონო წავმართოთ ჩვენი დიალოგი მოტივირებული არაჩვეულებრივი არომატი აქვს პალედეტეს ჩაის, ამას ვგრძნობთ. აგერად მივდივართ ყველანი ჭავჭავდის 33 ნომერში. კი ბატონო, მე ძალიან დამაინტერესა თქვენმა პროფესიულმა გზამ ეკა, მე ვიცი რომ პირველი არჩევანი პროფესიული იყო ჟურნალისტიკა. შემდეგ უკვე ავირჩიეთ ფოტოგრაფიაც და ძალიან საინტერესო ისტორია უკავშირდება თქვენს ფოტოგრაფიის მიმართულებით პროფესიის არჩევანს. სწორედ ჟურნალისტიკას უკავშირდება ესეც. მომიყევი ინფორმაცია გაქვთ. დაახლოებით უკვე მე-10 წელია, რაც ეს მშვიდობიანად ცხოვრობთ მე, ფოტოგრაფია და ჟურნალისტიკა. ყველაფერი დაიწყო სტუდენტობის პერიოდიდან, როდესაც ჩემმა ლექტორმა დამავალა 1-2 ფოტონამუშევრის გადაღება. იმისთვის რომ როგორც მომავალ ჟურნალისტებს ვცოდნოდა კადრის აგება, კადრირება და ასე შემდეგ. აუცილებელი პირობაა, კი ბატონო. გასაკვირველია. ლექტორის დავალება შევასრულე, წარმატებით. ლექტორი გმაყოფილი დარჩა და ამასობაში მე აღმოვაჩინე, რომ იცი რა, თურმე ეს არის პროცესი, რომელიც ჟურნალისტობაზე არანაკლებ მსიაოვნებს. და აგერ უკვე 10 წელია თითქმის დაკავებული ხართ ამ მიმართულებითაც, ხომ ასე? რა თქმა უნდა. ყველაფერს ქონდა რა თქმა უნდა თავისი ეტაპები, განვითარების, ჟანრებში ძიების, აბა ეს მომწონს ამის გადაღება, იმის გადაღება. და მოვედით აქამდე. ჟანრების ძიებაში ძალიან ბევრი პოპულარული პროექტი განახორციელეთ უკვე ამ ხნის განმავლობაში. ერთ-ერთი პროექტი მინდა აღნიშნო, რომელიც ახლახანს დასრულდა და ძალიან დიდი გამოხმაურებაც გამოიწვია. ტურისტული მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი გააკეთეთ და მომიყვეთ აი ამ სწორედ ამ პროექტის ინსპირაციაზე. იყო ტურისტების მოზიდვის და იმ ბენეფიტების ჩვენების სურვილი საზღვრებს გარეთ გატანა, რომელიც გვაქვს საქართველოში. თუ რა იყო თქვენი მთავარი მამოძრავებელი? სწორედ აი ამ პროექტისა, რომელიც თქვენ უნდა მოყვეთ აჯობებს ავტორისეული მოყოლა. რა თქმა უნდა, ეს პროექტი დაიწყო გურიაში, ბახმაროში. ჩვენი მიზანი იყო რომ მეჩვენებინა საქართველოს ისეთი მხარეები, რომლებიც ნაკლებად იყო პოპულარული, ასე ვთქვათ, ტურისტულად საინტერესო ადგილებში არ იყო შეტანილი, მაგრამ ნამდვილად ღირსი იყო. ერთ-ერთი ასეთი იყო ბახმარო, აი თქვენ ალბათ ძალიან ბევრ კარგ სვანეთის ნამუშევრებს ნახავთ ფოტონამუშევრებს, მაგრამ ბახმარო იყო ბახმაროსთვის პირველი, ასე ვთქვათ, კარგი ხარისხიანი საიმიჯო ფოტოები შეიქმნა სწორედ ამ ფოტოპროექტის ფარგლებში. ანუ გარკვეულწილად არის პოპულარული ადგილები საქართველოში, რომელსაც ხშირად სტუმრობენ ფოტოგრაფები და არის ნაკლებად მისაწვდომი მაგრამ ადგილები, რომლებიც ნამდვილად იმსახურებენ, რომ ჩვენი ყურადღების ცენტრში იყოს. თვითონ პროექტის იდეა, ასე ვთქვათ, ბიძგი უფრო დამთვალიერებლებმა მომცა იმიტომ რომ როდესაც მე მოგზაურობდი, ჩემთან ერთად მოგზაურობდა ვირტუალურად ჩემი ასე ვთქვათ პეიჯის მაყურებლები ონლაინ რეჟიმში და ბახმაროს ფოტოები რო განვათავზე, იმდენად დიდი გამოხმაურება მოყვა. რა შემდეგ დავფიქრდი, რომ მოდი გავაკეთოთ ესეთი პროექტი, სეზონები ფოტოდღიური და საქართველოს საინტერესო ადგილები მოვაქციოთ მასში. ამის შემდეგ იყო ძალიან ბევრი საინტერესო ლოკაცია, ბევრი საინტერესო ახალი ადამიანები. საქართველოს ზოგადად გამოირჩევა სტუმართმოყვარეობით. ამიტომ რა თქმა უნდა. მოუწოდებ ყველას რომ თამამად იმოგზაურონ. კი. ეკა, საერთაშორისო გამოფენებში თუ იღებ მონაწილეობას და სწორედ ამ მიმართულების მნიშვნელობაზე მინდა რომ ვისაუბროთ. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის სწორედ საზღვრებს გარეთ გამოფენებში მონაწილეობის მიღება? გამოფენებში მონაწილეობა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია. შენ შემოქმედებას აზიარებს სხვებს, იგივე შენ ნახულობ და ეზიარებ ისეთ კულტურას,
რომელიც შენს გვერდით არ არის და ახალ ხედვებს ეცნობი პირველ რიგში. ყოველთვის აქტიურად მონაწილეობ ხოლმე საზღვარგარეთ გამოფენებში. თუნდაც ამ სეზონები ფოტოდღიურის ფარგლებში გადაღებული ფოტოებიც მოხვდა რამდენიმე გამოფენაზე და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ გავცდი ჩემ მიზანს და ასე რომ ვთქვათ, არა მარტო შიდა ტურიზმს შეუწყე ხელი, არამედ გარკვეულწილად უცხოელებიც დავაინტერესე. სხვათა შორის დაახლოებით 1 წლის წინ, როდესაც ბახმაროში ეს ფოტოები გადავიღეთ, მომწერეს რომ უცხოელმა ტურისტებმა ქართველი მეგობრების დახმარებით, რომ საქართველოში მოგზაურობის დროს არ გეგმავდნენ, საერთოდ არ იცოდნენ ბახმარო რა იყო, მაგრამ რაც ნახეს ფოტოები, გადაწყვიტეს რომ მათი მოგზაურობის ერთ-ერთი ნაწილი აუცილებლად დაეთმობოდა ბახმაროს. აი რა კეთილ საქმეებს აკეთებს ეკატერინე თავის შემოქმედების გამოფენები ძალიან მნიშვნელოვანია და ვისურვებდი რომ საქართველოშიც უფრო აქტიურად ყოფილიყო ეს კუთხე უფრო წახალისებული. აი ახლა სულ მალე შეიქმნება მუზეუმი, ჩვენ ახლა ხაზ გქონდა საუბარი ჩვენს ერთ-ერთ გადაცემაში ძალიან მნიშვნელოვან პროექტზე. ფოტოგრაფებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იზმება და შემდეგ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, ყვავინდებლოთ ქალების ნარატივში იმ ახალი ნაბიჯის სფეროში უკვე და იმ ფარგლებში თქვენ мотиваციაზე და საომოლო ინსპირაციაზე. პალედეტეს ჩაის აუცილებლად დაგახვედრებთ, იმიტომ რომ 200-ზე მეტი სახეობა აქვს, სწორედ ამ ბრენდს შესაბამისად სხვა ჩაის დავაგემოვნებთ უკვე ქალების ნარატივში. თქვენი მორიგი ნაბიჯი რა იქნება? მიმდინარე პროექტებია ძალიან საინტერესო, ეკატერინე, იმიტომ რომ მე ვიცი რომ თქვენ არ გაჩერდებით არც ერთ მხოლოდ ერთ კრეატიულ მიმართულებაზე, ბევრი უკვე ითვლება თქვენი 10 წლის განმავლობაში. მე ვიცი რომ თქვენი ერთ-ერთი საინტერესო მიმართულება არის სწორედ ქალბატონების გადაღება, ქალებთან მუშაობა ძალიან ხიბლოთ. მაინც რა არის თქვენი სამომავლო პროექტი, ჩანაფიქრი, რომელსაც განახორციელებთ ასევე სიამოვნებით? ძალიან ხიბლოს და სწორედ ქალები და ჩემი მოდელები იყვნენ ისინი, რომლებმაც მიბიძგეს ფოტოგრაფიისთვის მიმეხედა უფრო სერიოზულად, იმიტომ რომ ესეთი ნდობა გამომიცხადეს და დაახლოებით 10 წლის წინ, როდესაც გლამური და ნუდე ჩვენთვის, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი არ იყო და ფოტოგრაფებს არ ჰქონდათ ამ ჟანრში მუშაობის საშუალება, მე ვახერხებდი, რომ ამ ქალბატონების ნდობა დამემსახურებინა. რა თქმა უნდა, ამაში შედიოდა კომუნიკაციის ხელოვნებაც და გადაღების პროცესი, რომელიც ჩემთვის არის ძალიან ინტიმური, ძალიან ფრთხილი და ეს კიდე ცალკე ჯადოქრობა. ანუ ფოტოგრაფია ხო ძალიან მაგარია, მაგრამ გადაღების პროცესი კიდე ეს სხვა თემაა. აღმოჩნდა, რომ ქალბატონებს ძალიან სიამოვნებდათ ჩემი კამერის წინ პოზირება. გრძნობთ თქვენ როგორც ფოტოგრაფს, ეს აუცილებელია. როგორც მე მათ ვხედავდი და საერთოდ მინდა აღვნიშნო, რომ ადამიანები ძალიან გულწრფელად გრძნობენ რა დამოკიდებულებით იღებ. გავიხსენებ აქ ერთ-ერთ პროექტს, დევნილების თემაზე მუშაობდი მე დაახლოებით 10 წლის განმავლობაში, რაც ფოტოაპარატი ავიღე ხელში. ამ მიმართულებით თბილისში რა აქტივობებიც იყო, იგივე აქციები, დევნილთა გამოსახლების პროცესები, რომლებიც საკმაოდ მძიმე ემოციურ ფონზე მიმდინარეობდა, მათი საცხოვრებელი პირობები, ანუ ყველაფერს ამას ვიღებდი. თქვენთვის გამორჩეული პროექტი რომელია მაინც? ძალიან რთულია ხელოვანმა გამოყოს რომელიმე თავისი შვილი, ასე ვეძახით, ხო? ცხადია ყველა ჩვენ პროექტს, მაგრამ მაინც განსაკუთრებით საინტერესო სამუშაო პროცესი რას აკავშირებს? კამიკაძე დევნილები. იყო ესეთი პროექტი, როდესაც მე ჩემი ფოტოების დახმარებით ყვებოდი დევნილების შესახებ. შენობა, სადაც შესახლდნენ ეს დევნილები, ჯერ კიდევ შესახლებამდე 30 წლის წინ ამორტიზირებულად იყო გამოცხადებული. ანუ თქვენ წარმოგიდგენიათ, რა პირობებში უწევდათ მათ ცხოვრება. ხადია. თითოეული ოთახი, სადაც შევდიოდი და ვიღებდი, სავსე იყო ისტორიებით, სავსე იყო ტკივილით. და ეს ადამიანები ძალიან გულწრფელად მიყვებოდნენ თავიანთი ისტორიების შესახებ. შემდეგ იყო აქციები, სადაც მე ვიყავი მაშინ დამწყები ფოტოგრაფი, ეხლა რა ტექნიკური აღჭურვილობაც მქონდა. მაშინ ის არ გამაჩნდა. ფოტოგრაფების გარკვეული ნაწილის მიმართ იყვნენ საკმაოდ აგრესიულები. მე როდესაც ვიღებდი და არ მქონდა ასე თქვა Zoom ლინზა, რა მექნა მივდიოდი ესე პირდაპირ დგებოდი და ესე სახეში ვუღებდი. არ მახსოვს ერთი აგრესიული წინადადებაც კი მათ მიმართ, იმიტომ რომ ადამიანები ყოველთვის გრძნობენ რა დამოკიდებულებით უდგები შენ მათ და რამდენად ხადია წელი გრძნობები ყოველთვის მნიშვნელოვანია. საქმეშიც, პირად ურთიერთობაშიც და ნებისმიერი მიმართულებით ეს არის აუცილებელი პირობა და ეს გვაერთიანებს სწორედ პოზიტიურ ჭრილში. აქ რაში ნარსის ფოტოს გადაიღებდით? ეკა აქ ჩვენ შევდივართ რომ რაღაც ლოკაცია მოვწედნოთ.
მე სიამოვნებით გადაგიღებდით თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. მე უკვე გიგრძელით თქვენ როგორც ფოტოგრაფი. შესაბამისად, ჩვენ არა მხოლოდ საეთერო საუბარი უნდა დავგეგმოთ, არამედ ეთერს გარეთ საინტერესო სამუშაო პროცესიც. რა თქმა უნდა. აი ასე გამოვიყენეთ თქვენთან ურთიერთობის რამდენიმე წუთი. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ეკა ფოტოგრაფიასთან ერთად ითავსებს ჟურნალისტიკას. ეს კიდევ ცალკე განსახილველი თემაა, რომლისთვისაც აუცილებლად გვესტუმრებით ქალების ნარატივში იმედია. ეკატერინე მამამთავრიშვილი, ფოტოგრაფი, ჟურნალისტი, კარგად ჟღერს მისი გვარი მამამთავრიშვილი, რაც კარგად საუბრობთ ამ საკითხზე ეთერს გარეთაც ვამბობდით და მოვიკლია გვარის სიღრმისეული წინაპრების ისტორიული მიმართულებები და საწყისი სწორედ გვარისა, რომელზეც საუბარს ასევე გავაგრძელებ უკვე ეთერს გარეთ. ასეთი იყო დღევანდელი დღე, ორშაბათი, სამუშაო კვირის საწყისი, ცხადია, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, მორიგი აქტუალური საკითხების განსახილველად. ბედნიერად.